ჩვენში ნატურალია ვაქცინაციას, მოგზაურობისათვის, მონაწილეობისათვის. ეს ძალიან კარგი საქმეა, იმიტომ რომ ჩვენ აერთიანებს ჭადაგი, უშუალოდ ქართული ჭადაგი და რა თქმა უნდა უცხო ყველას გული შეჭვივა და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ გარკვეული შედეგები გვქონდეს. ამისათვის, რა თქმა უნდა, გარკვეული ჩვენ ნაბიჯებია გადასაწყვეტი. დავიწყებ იმით, რომ ჯერჯერობით აი ფედერაციის მხრიდან ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ეს საქმე დავიწყოთ, იყოს წარმატებული და თავისთავად უკვე ჩვენ თამაში მონაწილეობა ვხდებით. მე სანამ გადავალ უშუალოდ დღევანდელ თემაზე, მინდა მანამდე გითხრათ, ქრონოლოგიურად როგორ განვითარდა და როგორ მოვედი დღევანდელ დღემდე, იმიტომ რომ ჩემი დღევანდელი გამოსვლა მთლიანად პრაქტიკულ საკითხებს ეხება, რაზეც ჩვენ უკვე აი ვისაუბრეთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, აი ამ თეორიულ მასალას რა შედეგებზე შეიძლება გავიდეთ, რა შეიძლება მივიღოთ, რა შეიძლება ველოდეთ და ასე შემდეგ. რაღაც ერთი წლის უკან ჩვენ, როდესაც ბატონმა აკაკიმ გაგვიძახა და გაგვასვეს თავისი გეგმები, გაჩვენა თუ რის გაკეთებას აპირებდა, დამეთანხმება სწორედ ის იმყოფებოდა მაშინ იმ შეკრებაზე, აი გოგი მაჭარაშვილი აქ არის, იმყოფებოდა, დიანა იყო აქ, ალეკო არსენიძე დატკბოლუა და რამ დაუინტერესა. სიმართლე გითხრათ, მე ამ პროგრამას ვიცნობდი მანამდე, მაგრამ ესე დეტალებში არა. მაგრამ როცა უკვე დავინახე აი ეს შემართება თუ რის გაკეთებას აპირებდა და რა იყო დაგეგმილი, ცხადია მე ეს გამიჩინა სული, რომ ამ საქმეში მონაწილეობა მივიღო. მაგრამ როდესაც ჩვენ ამ შეხვედრიდან გამოვიდეთ, თავისთავად მოგვეცა დრო, რომ მოგვიმზადებინა ყველაფერი, ჩვენ დავფიქრებულიყავით ამ ყველაფერზე და შესაბამისად მერე უკვე გვემუქრა. ცხადია, არ გაჩნდა პირველში კითხვები, თუ რამდენად შევძლებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ ეს მივხვდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია და აბსოლუტურად განსხვავებულია ყველაფრისგან, რასაც ჩვენ აქამდე ვაკეთებთ ფაქტიურად და აი მიჭირდა ნამდვილად ამ გადაწყვეტილების მიღება. თუმცა, აი სწორედ პლატონე რაკაკის შემართება, ეს მოწადუნება, ის სურვილის მიზნები, მე მაფიქრებდა იმაზე, რომ ნამდვილად აი დავდგომოდი გვერდში, როგორც ჩემ ეძო, დავხმარებოდი და მიმეღო მონაწილეობა ამ ყველაფერში და თავისთავად უკვე აი ეს შემართებით შევუდგები ამ საქმეს. მაგრამ ნუ ჩემი მოლოდინები სხვა იყო, იმიტომ რომ მე თან გეტყვით აი პროცესს, რა პროცესიც გავიარე და გეტყვით ასევე იმას, თუ რა ხდებოდა აი ამ ერთი წლის განმავლობაში. აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ალბათ მე ვერ გავწყობოდი ამ ყველაფერს, ძალიან დამიჭირდებოდა, რომ არა ის დახმარება და ის ურთიერთგვერდში დგომა, რაც ჩვენ გაგვაჩნდა თავიდანვე, მე ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა მოვუხადო დიანა დარჩიას, მან ძალიან დიდი სამსახური გაწია და ასევე მინდა მე ნატოს მოვუხადო ეს ჯერაზე ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ის იყო ჩვენი ერთ-ერთი ყველა დამხმარე გოლი და თუ რაღაცა იყო გოლის ვიმართავდით ხოლმე ნატოს. ასევე ძალიან დიდი სამუშაო გაწია და მე არ შემიძლია მას მადლობა არ მივუხადო სალომე სინდაძეს, რომელმაც ძალიან დიდი სამუშაო შეასრულა, რომ ეს წიგნი ესე ვთქვათ, ეს თემატიკა გადმოსულიყო ჩვენთან, ისიყო ქართული ენით, ხო? და თქვენ წარმოგიდგენთ სანამ გზის შუქს იხილავდა, პირველი სწორედ სალომემ გაიარა ეს ყველაფერი დეტალურად და მე მასთან მქონდა რა თქმა უნდა საუბრები, აი აქ არის და დამეთანხმება, არაერთხელ ვისაუბრე ამაზე და კიდევ უფრო მეტი ინტერესი ჩნდებოდა თავისთავად, იმიტომ რომ აი აქ ყველაზე მთავარი არის მე რაც აი უკვე ამ ერთი წლის განმავლობაში ვნახე, აი ეს კულტურის პრინციპი. იმიტომ რომ მე აი მერე გეტყვით მე და დიანა თუ რა პროცესები გავიარეთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა მაგ კითხვას რო შევხედოთ, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომელიც გარკვეულწილად მინდა აღვნიშნო სირთულეებთან კავშირში. აი რა იყო პირველი ყველაზე დიდი სირთულე? აი თქვენ წარმოგიდგენთ, ეს არის თანამედროვე ახალი მეთოდი და ცხადია, ეს არის დანერგილი უკვე აპრობირებული სხვა ქვეყნებში, მაგრამ ჩვენში რადგან შემოდის ეს ახალი, ცხადია, ეს უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ საკმაოდ გარკვეულ ძველ, ასე ვთქვათ, მეთოდებს. და რთულია, როცა ახლა ადამიანი რაღაც წლების განმავლობაში აკეთებს ერთ საქმეს, თან ამ წლის განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს უკვე, არის საკითხები, რომელიც ვერცად ვერ ნახავ, ვერც ერთ წიგნში ვერ ნახავ და ამ გამოცდილებამ ეს მოიტანა. ამ დროს გიწევს ამ ყველაფერზე უარის თქმა და უცებ უნდა დაიწყო რაღაც ახალის კეთება. ნამდვილად რთული პროცესია და ამიტომაც ვამბობ, ეს გვერდში დგომა ამ დროს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი მე ხა დეტალებში არ შევალ, მაგრამ ის გეტყვით, რომ რაღაც გაფართენი არ თარგმნებოდა, რომ მე და დიანას ერთმანეთისთვის რა გაგეზია რა, აი ეს თუნდაც ერთი გაფართენი რა იყო, როგორ გავიარეთ, ძალიან საინტერესო ხო არ ხდებოდა, გაკვეთილამდე, აი ესეთი ელემენტარული საქმე, რომელიც ზეპირად ვთქვათ, გავიგეთ და ასე ვთქვათ, მთელი ცხოვრება მაგით ვიკეთებ და ამაზეც კი ვსაუბრობთ. იქაც ისეთი მე ისეთი საკითხი ჩნდებოდა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ აი სულ ახალი და ახალი იყო რა. ეს იყო ჩვენთვის რაღაც ინოვაცია, იმიტომ რომ ეს მარტო ისე არა, შენ როგორ გაიგე ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი უნდა ბავშვობამდე მიიტანო. უნდა ეს პროცესი უნდა წარმართო. თანაც ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ის არის, ის გახლავთ, რომ აქ აი ეს პროგრამა მთლიანად გუშინ რატომაც ისაუბრა და ისეა აწყობილი, რომ ვერაფერს ვერ ახალს ვერ შემართებ, ნუ შეიძლება კონკრეტულ თემას რაღაცას გაუმართო, რაღაც ენაზე შედის, მაგრამ აი ისე რომ შენით რაღაცა თანმიმდევრობა დააწყო, რაღაცა გადააწყვე, ეს ფაქტობრივად შეუძლებელია. და დაახლოებით ან ეს მასალა აგებულია ძალიან საინტერესო, თვითონ აი ეს პროცესი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აი ეს სპირალური საუბარი, რომელიც გუშინ მარტო საუბრობდა, ნახეთ როგორ არის, რომ ეს იწყება თავისთავად, რაღაცას ვასწავლით, მივდივარ გზელი და მერე უცებ ქრებიდან ჩამოვდივარ, ისე რომ ვუბრუნდები და ვიწყებთ ხელა ოღონდ უფრო ზეგით ასვლას. ისე რომ ჩამოვდივარ და შემდგომ აი ესე მივიწევ წინ, რატომ? იმიტომ რომ შეხედეთ რა არის აქ, ვთქვათ, პირველი საკითხი გაფამ, ისი გაცნობა, ხო? ნუ რაღაც შეიძლება მეოთხე გაკვეთილზე, მეხუთე გაკვეთილზე იგივე შექმნის. და მოგვიწვევს ჩამოსვლა, გადამოწმება, დარწმუნება იმაში, რომ ბავშვმა ეს კარგად გაიარეს და ისე ვიმოძრაობ მერე ზეგით. და თქვენ წარმოგიდგენთ რა საოცარი მეთოდით, რომ აქამდე ესეთი რაღაცა მე პირადად ნამდვილად არ მქონია და არც მქონია შეხება. იმიტომ რომ თქვენ იცით, მაგალითად, მე რასაც ვთქვი, ძალიან სასიამოვნო ყველა თაობის მწვრთნელი იმყოფება აქა და ყველა ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და ალბათ მარტო ეს წლები გამოგიწევი ნამუშევარ, მე ხელა რამ შეგძინათ და აი ამ მეთოდით, აი ნახავთ ჩვენ ახლა განსხვავებებსაც რა, რაც აქამდე იყო და რაც გავუშვათ ეხლა იმედია. და მე აი შემიძლია თამამად ვთქვათ, რომ ეს ჩემთვის იყო ნამდვილად აი სულ ახალი და სულ სხვა კუთხით შემახედა ფაქტობრივად ჭადრაკს. სულ სხვა კუთხით გადამახედა მწვრთნელთა დასახელება, იმიტომ რომ აი ეხლა ერთი წელი უკვე ვიმუშავე, მქონდა ხო თერთო ნაპოვნას და უფრო მეტი და მეტი სურვილი მაქვს, რომ წინ წავიდე, უფრო მეტი ვნახო, იმიტომ რომ იქ რაღაცას როდესაც დებ დასაწყისში, ხო, ის სადღაც მოგვიანებით ხვდებათ. მერე და ბევრი ისეთი საკითხია, რომელიც კითხვა მეც არ გამაჩნია, როგორ ხდება, როგორ აკეთებენ ამას, მაგრამ ალბათ ეს ყველაფერი თავიდანვე არის გათვლილი და გაფარცხლებული. მოდით ახლა გადავიდეთ პრეზენტაციაზე და აი ვისაუბროთ უკვე და თან პარალელურად მე შევეცდები, რომ აი ეს საკითხები, რაც სწორედ ამ ერთი წლის განმავლობაში ერთად გამოვიარეთ, შევხვდეთ, გაგაცნოთ, გითხრათ, გაგიზიაროთ და ვფიქრობ ეს ნამდვილად წაგვადგება. ნუ ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, მთავარი წიგნი, პირველი წიგნი სათოფურებისა და ცხადია, მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ აქამდე ასეთი წიგნი მე არ მინახავს. არ მინახავს, იმიტომ რომ აქ არის ისე მოცემული, აი ვიტყვი დეტალურად თეორია, მეთოდიკა, ის კი არა გაოცებული ბავშვი, როდესაც ამას ვკითხულობ, ისიც კი არა გაწერილი, ვთქვათ, ბავშვები როგორ უნდა დასვათ ჭადრაკის დაფასტანი, სადემონსტრაციო დაფასტანი. აი ესეც კი გაწერილია და მე ყოველ შემთხვევაში არ შემხვედრია ასეთი წიგნი, რომ სადღაც აი ესე დეტალებში იყოს ყველაფერი გაწერილი. და ნუ პირველი სწორედ აი ესეთი საკითხები, რომელსაც არაერთხელ ვუბრუნდი შემდგომში. იმიტომ რომ თვითონ მუშაობის პროცესში მოხდებოდა ეს ყველაფერი და მაინტერესებდა უკვე აი იქიდან როგორ იქ შემეხედა და კვლავ კიდე ერთხელ გადამევლო თვალი ამ საკითხებებზე. და ნუ ცხადია, აი პირველი გაოცება სწორედ აი აქედან დავაწყო ამ წიგნმა ჩემში. აი თქვენ ნახავთ ახლა ასევე რომ გვაქვს შესაძლებლობა ვიმუშაოთ პირველში ლიტერატურით, აი ამ წიგნით. შემდეგ ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა საშუალება რომ ვიმუშაოთ კომპიუტერული პროგრამით, თქვენ იცით რომ ამას თან ნახეთ ტუტორები, სამი ის არის პროგრამა და ცოტა საინტერესოა რომ ისე ეს ყველაფერი შერწყმული ერთი მეორესთან, რომ აი ერთად ერთში ძალიან კარგი გამოდის და ვფიქრობ ძალიან ეფექტურია. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ჩვენ მაინც ძირითადი სამუშაო გვაქვს ჭადრაკის დაფაზზე. შეგვიძლია გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი, თუ ეს დაფაზე არ გადავიტანეთ, აი პირდაპირ გულახდილად მინდა გითხრათ, რომ თავიდან ისე არ ვაქცევდი ამას ყურადღებას, მაგრამ ეხლა უკვე. დავწყდით და აი შე ახალი წლიდან როცა ბავშვები მოვიდნენ, პირველ რიგში წახალ გავიდეთ და შეიძლება ითქვას ვანიშნავთ ცდილობ, რომ ყველაფერი რაც მოცემულია წიგნში, რაც არის კომპიუტერული პროგრამით მოცემული, გადავიტანოთ დაფაზე და სწორედ დაფაზე განვიხილოთ მათთან ერთად. ჯერ პირველ რიგში ეს ყველაფერი ეხმარება თვითონ ბავშვებსაც, ხო რომ იოლად აღიქვან, იოლად გადაიტანონ, იმიტომ რომ აი ნახეთ თქვენ კიდევაც როგორი რთული საკითხებია, მაგრამ თუ სწორად მოვიდები და ნაბიჯი დავგეგმავთ, ეს სიფთურეებს ნამდვილად არ წარმოადგენს, ახლა თამაში შემდეგ ზუსტად უკვე ამ გადასაღებად. ისე რომ აი თქვენ სამივეს ვნახავთ, გამოგიკითხეთ თავისთავად ჭადრაკის დაფა ჩვენთვის უცხო არ არის და თავისთავად ამაზე ვარ გადადებული, რაზე, მაგრამ აი ეს წიგნი, კომპიუტერული პროგრამა და პლუს ეს ერთად აღებული ერთობლივად არა, ეს არის რაღაც სალოცავი შედეგის მომტანი. კარგი, აი გავაგრძელოთ, ესე იგი, რატომ ვირჩევთ ხო სწავლების ამ მეთოდს? მე უკვე აღვნიშნე ერთ რომ ეს ძალიან განსხვავებული მეთოდია. და ახლა ზოგიერთ საკითხზე ძალიან მაშინ და პირდაპირ გეტყვით, კიდევ უფრო საოცარია აი ეს შედეგები, რომელზეც მე გაგესაუბრებით, რომელზეც გაჩვენებთ და აი აქ იქნება როგორც ბავშვების მიერ ვთქვათ ამოცანილი ამოცანები, ისე მათი გათამაშებული პარტიები, ისე ის მაგალითები, რომელიც მე ვთვლი, რომ საყურადღებოა, იმიტომ რომ ბავშვებმა აი როგორი აზროვნება დაიწიეს, როგორი განსხვავებული აზროვნება გააჩნიათ მათ, ვიდრე აი ვთქვათ იმ ბავშვებს, რომელიც ამ მეთოდით არ სწავლობდნენ და არ გადიოდნენ. ეს არის ნამდვილად ის ასაღნიშნი თემა, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაც გარკვეული პლუსები აი ამ პროგრამას, ამ საკითხებს მიგვაწევს. მოდი გავაგრძელოთ. ნუ თეორია და პრაქტიკა. ცხადია, ეხლა როცა ჩვენ თეორიაზე ვსაუბრობთ, ნუ მასალა აქამდეც ბევრი იყო თეორიისა, არაერთი წიგნი შეგვიძლია მოვიყვანოთ, სადაც ჩვენ ამბობთ უფრო შეიძლება და ძალიან ბევრს ნამუშევარი გავს თეორიაზე თავისთავად და ცხადია, რომ ეს თეორია, აი როგორ მივაწოდოთ, როგორ უნდა განვიხილოთ ბავშვებთან ერთად, აი ეს დალაგებული თემები სათითაოდ როგორ მიყვება, ცოტა არ იყოს ესეთი მოწესრიგებულად, მე პირად ჩემ თავზე ვიტყვი, ნამდვილად, რომ არ გამაჩნდა რაც ეხლა ნახე და რაც უკვე გავიარე. რაც შეეხება პრაქტიკა, ნუ წარმომდგენელია რა თქმა უნდა თეორია პრაქტიკის გარშემო, იმიტომ რომ ეს ისეა წყობილი, რომ ძალიან არც გვაქვს აი სხვა შესაძლებლობა, იმიტომ რომ მე ვნახავ ჩვენ მინი პარტიებია და ვისაუბრებთ კიდე ამაზე და ასე შემდეგ, რომ ნებისმიერი თეორიული საკითხი, აი ესე პრაქტიკულად უნდა გადავიტანოთ, სანამ გადავალთ ახალ ვთქვათ თემაზე, უკვე დავნერგოთ და ბავშვებმა შეძლონ რა თქმა უნდა პრაქტიკაში მათი გამოყენება. თან კონტროლი, აი ყველაზე საოცარია ის, რომ კონტროლი მიმდინარეობს ამ ყველაფერზე. ისე ვაკონტროლებთ ამ ბავშვებს, თუ როგორ მიდიან, როგორ სწავლობენ, როგორ ვითარდებიან. აი ძალამდვილურად ხდება ეს პროცესი. აი გვერდს ვერ ავაგებთ. ძალიანაც როგორ მოდის. იმიტომ რომ აი ნახავთ მე აქ კიდევ ვიტყვი, რომ არაერთი საკითხი კითხვა გაჩნდა უკვე თვითონ პროცესში მუშაობის და აი ამ კითხვებსაც შესაბამისად გაგასმათ, რაც გაგვაჩნდა და მერე როგორ გადავლახეთ კიდევაც ეს საკითხი. ნუ წიგნი თქვენ იცით როგორ არის დაყოფილი, აი გუშინ ნატომ გაგვასკვნეს თეორიული საკითხები, ამიტომ მე არ ჩავუმარდები მეთოდიკა და თეორიას, უფრო პრაქტიკულ კუთხით გაგასმათ, მაგრამ ნუ რაღაც საკითხებს გვერდს ვერ აუვლით თავისთავად და მოგვიწევს ამაზეც ვთქვათ საუბარი. ნუ ხედავთ რომ ძირითადი გაკვეთილები გვაქვს და პლუს გაკვეთილები გვაქვს. ნახეთ, აი სანამ პლუს გაკვეთილებამდე მივალ რა, აქ არის მოცემული თემები, რომელიც ძირითად გაკვეთილებში შედის და ეს 15 გაკვეთილი, რომელიც არის თანმიმდევრობით, არა, იმიტომ რომ ამ თანმიმდევრობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირდაპირ გეტყვით, პირველი კითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით გამიჩნდა და ალბათ შეიძლება ნებისმიერ თქვენგანს გაუხსნიათ, რატო ეს, რატო ისა და ასე შემდეგ, ხო? რომ არის ეს ნამდვილად, ხედავთ, რომ სანამ არ ხარ ჩახედული გაცნობილი, ბუნებრივია რომ ეს კითხვა უნდა გაგიჩნდეთ. აი რაც შეეხება პლუს გაკვეთილებს, ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ აი ზოგიერთი თემა, აი მაგალითად შამათი 1, შამათი 2 და აქეთაც გვაქვს მოცემული შამათი. თავდაცვა შემდგომშიც გვაქვს თავდაცვა მოცემული და ასე შემდეგ. ნახეთ რა, აი მე შემიძლია თან ვთქვა, რომ აი რამოდენიმე საკითხი შემიძლია დავთქვათ. პირველი, ეს არის, რომ აქცენტი კეთდება უსაფრთხოებაზე. ეს ჩვენთვის ძალიან ისეთი თემა იყო, იმიტომ რომ მესმის თავდაცვა, უსაფრთხოება, გუშინ წყნარად ვისაუბრეთ ამ თემაზე, აღვიხსნათ კიდევაც ეს ყველაფერი, მაგრამ როცა თავად პრაქტიკაში ამ ყველაფერს აწყდები, ხედავ, რაღაც სადღაც გიჩნდება კიდევაც ის, რომ აი ხო არ ჯობია ისე, ხო არ ჯობია ესე, ხო არ დავიწყოთ იმით,. იქნებ სადღაც ჩავთვლოთ, სადღაც ჯერ ეს ავსახოთ და ნუ უამრავი საკითხია თვითონ. მერწმუნეთ, ამაზე ჩვენ არაერთი ვისაუბრდია, გვიმჯერია თითქმის აი არ ვიცი, ყოველი გაკვეთილის მერე, ყოველი მეორე გაკვეთილის მერე ვსაუბრობდი მე და დიანა ამ საკითხებზე და პირველი დასკვნა, რასაც მივეგეთ, ეს იყო, რომ არ შეიძლება ამ სტრუქტურის დაღროვა. ჩვენ თუ ეს სტრუქტურა დავარღვიეთ და არ მივყევით ამ თანამდებობას, მაშინ თვითონ აზრს დაგვღებავს ეს ყველაფერი. მაშინ გამომივსვეთ ჩვენ უბრუნდებით ისე უძველეს სწავლების მეთოდს და მასთან არაფერი კავშირში მას არ აქვს. უნდა მიგვიყვეთ, აი გოთმინება ერთ-ერთი მთავარია, იმიტომ რომ თვითონ ეს პროგრამაც ისე ვითარდება, ისე მიდის, რომ პირველ რიგში ამას გვეუბნება უნდა მოვითმინოთ, დაველოდოთ და აუცილებლად შედეგსაც მივიღებთ თუ ასე ინტენსიურად მივყვებთ ყველაფერს. აი, გავაგრძელოთ აი თანამდებობა ეთოლოგიური საკითხებზე. ნახეთ ეხლა აქ მიშნაც დაждდა და კიდევ მეორე პირველი ალბათ არის, რომ აი ჩვენ რასაც აქამდე ვიტყუდით, როგორც აქამდე ვცდილობთ რომ გადაგვეცა ბავშვების ჩვენი ცოდნა, ერთებოდა შემდეგ საკითხებს, ხო, რომ ვახსნობდით ჭადრაკის დაფას, ვახსნობდით ფიგურებს, ნუ თავისთავად უკვე შემოდიოდა შემდგომ უკვე ეს შამუქარა, შამათი და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ სადღაც რაღაც მოგვიანებით იყო ეს თავდაცვაზე თუნდაც საუბარი. და ნუ აი პირველი რაც ვთქვი, თავდაცვა თუ შამათი მაგალითად, ხო, ესეთი საკითხები. იქ აი როქი გვიან, აი საერთოდ გამოყოფილია თუ დააკვირდით, აი ცალკე მეოთხე გაკვეთილია თან, ასე ვთქვათ, ეს აი ანუ ეს ისეა, რომ აი არის კითხვები ნამდვილად ამ ყველაფრის ირგვლივ. ნუ მე შევეცდები, რომ თან აი კონკრეტულ იმებზე თემებზე გადა იქ კვლავ მივუბრუნდი ამ საკითხს. ნუ აი საფუძვლები დავ. ნუ ჭადრაკის საფუძვლები ეხლა მე მაგალითად აქამდე რასაც ვცდილობდი ხოლმე, რომ აი საფუძვლები, რა თქმა უნდა, როდესაც ვისაუბრობ აღმეცნო ბავშვებისთვის, მაგრამ აი ამ მეთოდის მე მივხვდი, რომ ნამდვილად ღირს ამაზე დავკარგო დრო. და საკმაოდ დიდი დრო. თუნდაც, იმიტომ რომ ამით იწყება ჭადრაკთან ერთი კავშირი, კონტაქტი ბავშვებისა, აღქმა მთლიანად ჭადრაკისა და ჩვენ თუ ისე არ დავალაგებთ და ისე არ გადავეცით, შემდეგ რაც არ უნდა ვაშენოთ, ზემოთია რომ რამე ის შედეგი მივიღოთ, რასაც ჩვენ გვინდა რომ გავიგოთ. და ამან სხვათა შორის, აი რაკორი შედეგები მოგვიტანა და როცა უკვე გაჩვენებთ მერე პოზიციებს თუ რა შედეგს ეგავდნენ ბავშვები, აი ამ თემას კვლავ შეგახსენებთ და გეტყვით, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცის, ასე ვთქვათ, სიახლის შემოტანა შეიძლება, რომელიც აუცილებლად წაგვადგება უკვე შემდგომში. აი დაფა და ფიგურები, ხო? პირველი ერთად ვიწყებთ და ერთად ვაცნობთ. ახლა ნახეთ როგორ არის დაფა და ფიგურებს, ამათ ჩვენ ისეაც ვაკეთებთ, მე ამაზე ხა დიდხანს არ შევხვდი, მაგრამ ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ამ მეთოდით, როდესაც ბავშვებმა ეს თემები გაიარეს, თან ვლაპარაკია 5-6 წლის ბავშვებზე. ყველამ აქ გამონაკლისიც კი არ არის, ყველამ ძალიან კარგად იცის დაფა. მე პირველი გაუცებად ვნახე, როდესაც ბავშვებს, აი უკვე ვთქვათ, რამოდენიმე ნაწლავი და გავლილი აქვს რაღაც ეტაპები, მცირეოდენი და არ ეშინებათ გუჯები, პოზიციასაც ალაგებენ მშვენივრად და ძალიან ისე მიყვართ, სულ უკვე რომ იტყვით, რომ უკვე ეს კაი ხალხი ჭადრაკს თამაშობს და იცნობს რამ. ამასთან ერთად, ანუ აღქმა საოცარი დაფის. ეს საოცრად ხედავენ დაფას, მე მოგიყვანთ კიდე მაგალითსაც და მე ამ მაგალითზე, მაგალითად აი ვიტყვი, სწორედ ის ჩადებული საფუძვლები დაგვხვდა წინ რა, ნამდვილად, თქვენ ამაში დარწმუნდით. აი პირველი ეს არის პატარა ასე ვთქვათ, მინი პარტია, ისე შემოთავაზებული ბინგო. ანუ რას მოიცავს ესე, როდესაც ჩვენ ვასწავლით გუჯებს, ვთქვათ, და ხაზაზე გასაშვენ დაფაზე, ხო რაღაცა უნდა შემოვიტანოთ, ხო ეს მინი პარტია, რომელიც დაეხმარება უკეთესად აითვისოს ბავშვს. ნუ რას ნიშნავს, რას მოიცავს ეს? მოიცავს იმას, რომ აი ფიგურებს განალაგებს დაფაზე, მოსწავლეები თავისთავად და მერე ჩვენ კუჯებს ვასახელებთ და ვისაც ამ უჯრაზე უდგას ეს აი ვთქვათ ნებისმიერ ხო იმას იღებს და გადადებს დაფიდან. ნუ ვის დაასრულებს პირველი ის გამარჯვებულია, ხო? არის ესეთი მოცემულობა. რაც შორის ძალიან საინტერესო და ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ როდესაც აი ამ პოზიციაზე ვთქვათ, განლაგება მოხდა და თვითონ ბავშვებმა თავად დავიწყეთ, თავიდან ცოტა კი გაუჭირდათ მეთქვით, მაგრამ მეორე, მესამე ჯერზე რა ისე კარგად პოულობდნენ უჯრებს, ისე მოტივირებულებიც იყვნენ დააკვირდით, იმიტომ რომ როდესაც ეს თამაში უკვე შემოდის, თავისი სულ რაც არ აქცენტ ხო უჯრა უნდა ისწავლო და ამ უჯრას ეს ქვია და და ღირა თუ არა ამაზე უნდა კონცენტრირებული. არა, პირველში აბსოლუტურად რომ დაასრულონ დროულად, გაიმარჯვონ და თავიანთი არიან კონცენტრირებული, რომ ეს უჯრები არ გამოეპაროთ და თავისთავად ის თავისი ფიგურა დროულად აიღონ და გადადონ. ძალიან საინტერესო მეთოდია ვფიქრობ, აი იმიტომ რომ კი შეიძლება თქვენ რაღაც რაღაც. წარსულის მიყენებით, შეიძლება ის არც ის გამოგვეყენებია, მაგრამ აი ერთობლიობაში აღებული, როცა ეს დაფუძნებება გადაყვება იმ დაფასებები, ეს რომ ემატება, უკვე სულ სხვა შედეგი იძლევა და მე ახლა გარკვეული მაგალითი მყავდა, იქ არის კიდე რაღაცა ესეთი პოზიციები მინი პარტიებიდანაც, რომელიც ასევე კავშირშია ამასთან და გვაძლევს საშუალებას, რომ პირიქით გავაღრმავოთ ეს. ფიგურების შესაძლებლობები. ნუ ცხადია, რომ ფიგურები როგორ გადაადგილდება კაფაზე და ვთქვათ, რითი დავიწყოთ, როგორ ამაზე ახლა მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ აი აქაც ერთი გასალოცალი არის ის, რომ ბავშვები მე რაც მიჭირდა ხოლმე ფაქტიურად აქამდე და შეიძლება გვიან აღმოვაჩინე ხოლმე ამას, ძალიან უჭირდათ ხოლმე ორიენტირება დაფაზე და განსაკუთრებით ისეთი ფიგურები, რომელიც შემსხვრევლები არიან, ხო? შორს ვერ ხედავენ, უფრო რაღაცა ახლო მანძილზე გადაადგილდებოდნენ და ერთი ამ მეთოდით არა, ფაქტიურად აი მთლიან დაფას აკონტროლებდნენ. თავისუფლად მოძრაობდნენ ვთქვათ, ამ შუამსხვრეველი ფიგურები. აი სალოცავია ისიც, რომ ვთქვათ, როლი ფიგურაც აი ლაზიელი, ყველაზე ძლიერი ფიგურა, ხო? გეგონებათ აი თავიდანვე არ დათესავენ რა იქნის ეს, იყენებენ პირველ სხვა ლაზიელი გააკეთეს, ისე სწრაფად და ვთქვათ, მარტივად შეძლეს ამ ყველაფრის ათვისებას. ახლა რა შეიძლება იცით საქმე? აი მე ვფიქრობ, რომ ამ პოზიციაზე როგორ მოძრაობს ეს ფიგურა და ის სავარჯიშოები, რომელიც ამას თან ახლავს, აი ერთად აღებული არის რაც საოცარი რა. იმიტომ რომ ჩვენ შემდგომში აი რომც გადავიდეთ რაღაც მეშვიდე, მერვე საკითხებს რომ დაკვეთით, იქ კიდევ ვბრუნდებით ამას და კიდევ გვაქვს თავისთავად. თანაც აი ჩვენ ვნახავთ, რომ შემდგომში უსაფრთხო გადაადგილებებს ბევრად უფრო მარტივად გაიგეს, ბევრად უფრო იოლად შეძლეს, იმიტომ რომ აი აქ ჩადებული შრომა დაგვხვდა წინ. მე თავიდან მეგონა რომ აი ვასწავლეთ ფიგურა გადავარდნიოთ, არა, აქ ძალიან ბევრი რაღაცა შემოდის იქ ისეთი საკითხი, რომელიც გვეხმარება შემდგომი ნაბიჯების გადადგმაში. და აი ამანაც რაღაცა გარკვეული ვთქვათ, რაღაცა წამომიწვია ჩემში. აი პრაქტიკული პოზიციები. მოდით აი ახლა უკვე ვნახოთ პოზიციები, რომელიც ვთქვათ, მათ უწევთ ამოხსნა, გამოყენება და აი ამით ამტკიცებენ თავიანთ ცოდნას. ნუ პირველი, აიჩიე უსწრაფესი მარშრუტი. ხო, აი ჩვენ ხედავთ აქ მოცემულობას, ხო, როგორ გადადის U და აი მეორე შემთხვევაში როგორ იქნება. ნუ ეხლა ეს ხო არ არის ჩვენთვის, მაგრამ იცით რა არის მერე, აი ეს საკითხი ჩვენ ვნახავთ, წინ დაგვხვდება ბავშვები უკვე ამ ეტაპზე როგორ იწყებენ დაგეგმას. ერთზე მიგზებს, როგორ მივიდნენ, ხო, ცდილობენ სხვადასხვა პირდაპირ შეიძლება ისე ექვს ზღვაში არ მივიდეს, ვიღაცამ ხუთი ზღვა გააკეთოს, ვიღაცამ შვიდი ზღვა გააკეთოს და ასე შემდეგ. მაგრამ აი ნელა-ნელა ხშირ-ხშირ გამეორებით მიდიან იქამდე, რომ ამას შესწონოთ აკეთებენ. თითქოს არ ეხება, ხო, ნუ რა ეს რა მარტივია, მაგრამ მე ვწინებთ, აი ეს დაგეგმარება, ეს უბრალოდ პატარა გათვლაც არის იმისა, რომ ხო როგორ მიიყვანონ აი ამ დანიშნულების წევრები. როგორ მიიყვანონ ამ დანიშნულების წევრები. ნუ ესეც თავის ნუ ძალიან ეფექტურად და შედეგი. მინი პარტია. ნუ აი მე ვიტყვი რომ ეს არის რაღაც ქვაკუთრები ამ ყველაფრისა, აი ჩემი პირველი აღმოჩენა რაც იყო, ხა პარტიები რა თქმა უნდა ჩვენ ბავშვებს ვათამაშებთ, მათ შორის მინი პარტიები შეგვიძლია მეფე და პაიკები, მეფისა და პაიკების წინან და ასე შემდეგ, შეგვიძლია არაერთი მაგალითი მოვიყვანოთ მაგისა, მაგრამ აქ აი ესე კავშირი თვითონ თემასთან. რაღაც შესაბამისი მინი პარტიები, მათი გათამაშება, შემდგომში ანალიზი ბავშვებთან ერთად გარჩევა, როგორ ჯობია რამე. ანუ აქ არის მთელი პროცესი, ეს არ უნდა გავიაროთ ისე, აი მე ვრწმუნებ, მინი პარტიაში ჩვენ დავინახავთ უკვე პირველ შედეგებს. თუ როგორ მოქმედებენ ბავშვები, როგორ თამაშობენ, თქვა, თან ნახეთ რა არის, აქ როცა მინი პარტიები შემოდის, არის ცოტა ფიგურები და აღქმა ბავშვებისთვის ბევრად უფრო მარტივია. აი სწორედ ეს ეს შემთხვევაში როცა ცოტა დაფაზე ფიგურა, აი მე ვფიქრობ, იქ უნდა ჩავდოთ ყველაზე მეტი შრომა, იქ უნდა ბევრი ისეთი თვისება და აი ეს მნიშვნელოვანი საკითხი გამოყოფა, გაბაცობა ბავშვებმა, რომელიც შემდგომში მათ წააგდეთ. უნდა გამოიმუშაონ ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯები, სადაც ისინი იწყებენ აი თამაშს, ხო? პირველ რიგში ბრწყინვალედ იყო ამაზე ახსნა და საუბარი და აი ჩვენ ვნახავთ ერთ არაერთ საინტერესო პოზიციას ამასთან დაკავშირებით. აი პირველი ნახეთ, ეხლა მინი პარტიების გათამაშება. აი პირველ პოზიციას თუ დააკვირდებით, ორი რაზეა ერთხელ წინა. რას მოიცავს ეს? ჩვენ მაგალითად დავსვით შეგვიძლია ვაშვათ ვითამაშოთ ეს პოზიცია და როგორ? თეთრების სვლა არის, თეთრებს მფერებს მხოლოდ ერთი სვლა. ხედარი 1 7. ანუ ეს არის უსაფრთხო გადაადგილება დაფაზე მხედრისა. შემდგომ ვემუქრებით კვლავ, ვთქვათ, ვთქვათ, ვემუქრებით ისე, რომ მხედარს კვლავ ერთი უჯრა დავუშვებთ. აი ყოველ ჯერზე ვაძლევთ, ვთქვათ, ერთ საშუალებას გადაადგილებას. შეიძლება ორიც მივცეთ, ხო, ეს ჩვენზეა როგორ დავკურთავთ მას და ანუ ხა ჩვენთვის ეს პრობლემა არ არის და ბავშვი ძალიან საინტერესოს და ხარისხს თამაშობს თავისთავად და რის შემდგომში ნახეთ უკვე როცა ეჩვევა ესეთ უსაფრთხო მოძრაობას, ეს იძლევა რაღაც საოცრებას, იმიტომ რომ შემდგომში მათ თამაშიც ჩნდება ეს ყველაფერი. აი პირდაპირ ეტყობა თამაშის დროს როგორ აქცევენ ამ ყველაფერს ყურადღებას და მოძრაობენ და გადაადგილებიან და მთელი თავისი შეიძლება ითქვას კონცენტრაცია ამაზე ხდება და ეს იძლევა ძალიან კარგ შედეგს. ასევე ძალიან საინტერესოა დავუკვეთ აი აქეთ მოცემული მეორე, იმიტომ რომ ეს არის ეგ პოზიცია, სადაც თეთრმა და შავმა, შეიძლება ის კუთხითაც ვაგდოთ, უნდა საწყისი პოზიცია მივიღოთ, ხო? გადაადგილეთ პირველ რიგში ორიოდან როგორც მოძრაობენ და მივიღოთ ის საწყისი პოზიცია, ვინც პირველი შეძლებს ამ პოზიციის მიღებას, თავისთავად გამარჯვებულიც ის. ნუ ცხადია, აქ არის ახლა მე მაშინ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი შეცდომას უშვებს, მაგრამ ნელა-ნელა ანალიზთან ერთად, მათთან ერთად ეს არაერთხელ გათამაშება, ყოველ ჯერზე ახსნა, რაღაც ახალი დეტალების შემოტანა ეხმარება მათ და აი აკეთებენ საოცრად, იმიტომ რომ მერე თუ კიდევ სულ მათ ვიდეოც გადაღებული, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ესე ვიღებდით ვიდეოად, ვიწერდით ვიდეოად, თუ რამე ესეთი საოცარი და საინტერესო ხდებოდა, ამას აღვნიშნავდი ხოლმე მე და დიანა და გვაქვს. და აი როგორ აკეთებს 5 წლის ბავშვი და როგორ გადაადგილდა აქ, როგორ თამაშობს აი ამ პოზიციას. მაგრამ ნახეთ რა არის და როგორ უნდა იმას, მე მაგალითად ხა ჩვენ ჩვენი ის უნდა გამოვიმუშაოთ, რა თქმა უნდა ეს მიდგომა, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ხა ძნელია ხა ყველაფერი ისე ვაკეთებთ, ხო, როგორც გაწერილი თუ რაღაცები, ჩვენც უნდა შევიტანოთ ეს გაგვეხმარება, რომ უფრო სწრაფად და ასე ვთქვათ, ხარისხიანად გავიდეთ შედეგს. ნუ აი დავიწყოთ იმით, რომ აი მაგალითად ავიღოთ კუ, ხო, მისი საწყისი პოზიცია სად არის? მე ვთქვათ პრიორიტეტად კუ მისი სახლი, ხო? და აი ნახეთ გადადის და მიდის ხო თავისი პრიორიტეტ სახლისკენ. იმ დახვდა მეფე. ესე იგი გამოდის რომ ვერ იკავებს თავის პოზიციას, ეს მეფე უნდა წავიდეს. მეფეს სახლი სად არის? რა თქმა უნდა მეფის სახლი ე ერთზე. ვინ დახვდა? მხედარი. გადაადგილდება მხედარი, უთავისუფლებს მეფეს უჯრას. მხედარი მიდის მისი პოზიციასა და აი ასე ამ პრინციპით დაუშვებათ. და იცით, ამ ნაბიჯ-ნაბიჯ, როდესაც შემდგომში უკვე დავაკვირდი, აი უშეცდომოდ და თქვენ წარმოიდგინეთ, რა ვიცი, საერთოდ არ გვაქვს საუბარი ამ ეტაპზე, თვითონვე გამოვიმუშავოთ გარკვეული ტემპების საკითხიც. აი ეს ტემპების საკითხი იყო საოცარი, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ რაღაცას არ აკეთებდნენ სწორად, აგებდნენ თამაშს. დაიწყეს უკვე უმოკლესი გზა, იცით, ჩვენ წეღან გამიხია უმოკლესი გზა, ხო? თითქოს არაფერი და ყველას გვქონდა ეს გაკეთებული, ვთქვათ, როგორ მივიყვანოთ კუ, როგორ მივიყვანოთ მეფე, აი შეხედეთ უკვე სად გამოჩნდა. აი აქ უკვე ცხადია, რომ იწყებენ ამის ძიებას. რაც შეიძლება სწრაფად. შემდგომ შემოდის ისეთი საკითხი, რომ ერთმანეთის ფიგურებმა ხელი არ შეუშალონ, ეს არის, იმიტომ რომ ხვდები, ანუ აი მე პირველი როცა უკვე დავინახე რომ ბავშვებმა ეს კარგად გაიგეს და გაჩნდა რაღაცა კითხვები თავის სათამაშო პროცესში მე უსმენდი კითხვას, რატო ესე, როგორ მიდიან, აბა რა ცდილობენ, მაინტერესებს და იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული მსჯელობა ყველა საკითხისისთვის საჭიროა და მათთან ერთად ვცდილობ, რომ ვთქვათ, ვიმსჯელო და ისე მივიდეთ გასწორ. და ბევრი მათგანი სწორედ აი ამ საკითხებს გამოყოფდა, რომ მე ხელს მიშლის ეს ფიგურა, მე მივდივარ, ამას უყავია ის პოზიცია, რომელიც არ უნდა იკავო და ასე შემდეგ. საოცარია, იმიტომ რომ არაფერი მსგავსი მასწავლი არა აქვს, მაგრამ უკვე აი ამ მიგნამ რომ მივიპარტიან, ეს მოიტანა. ნუ ეს იქ უკვე დავინახეთ. აი, ჩვენ არაერთხელ შევხედეთ იმ პარტიებს. მუქარა და ახლა. ნუ ეს მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანია და აი საწყის ეტაპზე, როდესაც ბავშვი პირველი სწავლობს მუქარების შექმნას, შემდგომში უკვე ვთქვათ, ამის განხორციელებას, ანუ აყვანას. აი ეს გაკვეთილი მე მაგალითად პირადად სხვებთან შედარებით უფრო მეტ რო დავუთმე, ალბათ. ჩვენი ვაღათ დიდი დამჭირდა მარტო თეორიულად, რომ მელიორებინა, მეხსნა, გადამეცა, ნუ აღარ ვსაუბრობ მერე უკვე პრაქტიკაში ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ვიცით ეს რაც არის და ყველა ჩვენგანმა ძალიან კარგად იცის, აქ დახარჯული დრო აუცილებლად თავის შეფასებას. და ცხადია, რომ მე აი ამ შემთხვევაში და ვიტყვი, რომ ეს აი კიდე გავმეორდები და ვიტყვი, რომ დადიანა ამაზეც ბევრი ვისაუბრეთ, შევაჯამეთ და აი თითქმის აი ყოველი გაკვეთილის წინ, როდესაც დავიწყებთ ვთქვათ თემის ახსნას, აი ვსაუბრობდით და შემდგომ გაკვეთილის დასრულების შემდეგადაც გვინდა ესაუბრა. და ამანაც პლატფორმის შედეგი მოიტანა, ეხლა თქვენ ნახავთ ერთ-ერთ პოზიციას, რომელიც არ შედის მინი პარტიაში, მაგრამ მე უბრალოდ დაულაგე და ვთხოვე, რომ აბა გააკეთეთ სვლა. მოდი ჯერ მანამდე მივიდეთ მე. ხედავთ აქ გადაადგილება და აყვანა, ცხადია ფიგურის გადაადგილება, შემდგომ უკვე ოქარები და აყვანა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიცაც ბავში თავისთავად უყურებს ტემას, აი აქვე ჩავშავ კიდე ტუტორს პროგრამას, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის იქაც მოცემული და აი როცა ჩვენ ვიყენებთ, ხო, ტუტორსაც, იქ ეს სავარჯიშოები არაერთხელ მეორდება, აი თითოეულ თემაზე 10 პოზიცია, შემდგომ კიდე 10 პოზიცია ემატება და აი ჯამში საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, რაოდენობის გროვდება პოზიციები. და ცხადია, როცა უკვე იცის გადაადგილება, აყვანა და შემდგომ უკვე შემოდის აი მუქარის შექმნა, მუქარის შექმნა და აყვანა, ხო, თავისთავად უკვე აი ბავშვის თამაშის მინი პარტიებშიც ეს ყველაფერი იკვეთება. და აი ნახოთ ეხლა შემთხვევები პირველი მუქარის შექმნა, ნახეთ, შექმნა მუქარა და დაემუქრა, რომ აი ყვავს, შემდგომ შეიძლება იცის. ასევე პოულობს მუქარას და აქ მე შემიძლია გამოვყო და გითხრათ, რომ თითქოს ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი, მაგრამ შემოდის თემა უკვე სამიზნეებისა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. დაგვირით მუქარის შექმნა, სად, რაზე, ხო? და ბავშვი უკვე იწყებს ფიქრს, რომ მას ჭირდება სამიზნე, რას დაემუქროს. ხა ჩვენ რო დაულაგოთ ყველა ფიგურა დაფაზე და უთხრათ შექმნილი მუქარაო, ეს შეიძლება ან გაუჭირდება და ეს ლოგიკურიც არის, მაგრამ როცა ორი ფიგურაა დაფაზე, ნელა მარტივად პოულობს. მაგრამ მარტო იმაზე არ უნდა გავჩერდეთ, რომ მან მუქარა შექმნა. გავამახვილოთ იმ ყურადღება იმას, რომ მან ფაქტიურად იპოვა სამიზნე. შემდეგ, ნახეთ, უსათბო გადაადგილება. აი კიდე ერთი თემა, იმიტომ რომ არ უნდა აღვნიშნო, რომ აი რაც მე აქ ნახე და გავიარე, ესეც საოცარია, რომ აქედან ვისწავლებთ ბავშვები უსათბო გადაადგილებას. იმიტომ რომ ჩვენ გადავალთ ეგ თავდაცვაზე, ხო, და იქ გამოჩნდება ეს საკითხები, რომ ბავშვი როდესაც უკვე კარგად აითვისებს, ყველაფერს თავი გამიგოთ, შედეგი არის ის, რაც ჩვენ ყველანი ვბრძოლობთ, რომ არ დასვას მუქარი. და პირდაპირ გეტყვით, რომ ამათ პარტიებს რო უყურებ, მინი პარტიები აღვნიშნოთ, ნაკლებად სვავდი ფიგურებს. ფაქტიურად არ სვავდი შემიძლია გითხრათ. ეს საოცარია. ეხლა თქვათ უშესრომობრივად არ ესე არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიტყვი შედარებით, ხო, რაც აქამდე იყო და რისთვისაც ჩვენ ვბრძოლობდით, ვასწავლებდით, ვცდილობდით, ხან როგორ მივუდგებოდით, ხან როგორ მივუდგებოდით, მაგრამ აი აქ ჩადებული შრომა იძლევა აი ეს საოცარ შედეგს, რომ მათ დასმა შედარებით ნაკლებია. შემდეგ, აი ნახეთ, დაემუქრე უსათბოდ, ხო? ნუ აი მოცემულობა არის ხედვის, ხო, როგორ შექმნას მუქარა, აქედან ხედავთ, რომ არ შეიძლება და მეორე საშუალება არის უკვე საიდან შეიძლება გავიმეოროთ ერთხელ. ნახეთ, მუქარა უკვე იცის, მას გავლილი აქვს და უკვე გადის თემას უსათბო. განიხილავს ეგრეთ წოდებულ კანდიდატურ სვლებას. თქვენ წარმოგიდგენთ, ხო? ნუ ჯერ რა დროს კანდიდატურ სვლებები ამაფის, მაგრამ აი ეს ის რომ ამასაც უყურებენ და ამას ხედავენ, რომ აქ მოსვლა არ შეიძლება და მერე ეძებენ, რომ ვთქვათ როგორ და პოულობენ ამას. აი აქაც ეს საკითხი ჩვენ არაერთხელ შეგვხვდება და ნახავთ როგორ გამოიყენეს შემდგომში ეს აი რამდენად სიზუსტეები გააკეთეს და შეასრულეს ეს ყველაფერი. აი მეორე ასევე, ვთქვათ, უსათბო და აი კიდე საიდანაც ვფიქრობ მუქარას. ასევე საინტერესოა, რომ შემოგვაქვს ისევე საკითხი, როგორ მივიდეთ დანიშნულებისაზე უსათბოდ. უსათბოდ. აი კიდე ხაზგასმით, რომ უსათბოდ. რომ ამას აქვს. დიდი მნიშვნელობა და ეს მეორდება, ხედავთ როგორ არის, რომ რაღაცა თემაა მოცემული, გავდივართ, მაგრამ პირველად რაღაც საკითხი ამ თემის გეგმით ხშირად მეორდება. და აქაც უკვე ცხადია, მათ არ უჭირთ იმის დანახვა, თუ აი აქედან შეიძლება ამომდეთ და ეს არ არის უსაფრთხო და ეს კიდე ნამდვილად უსაფრთხო გზა გახდა. აი ასევე დააკვირდით ახლა როგორ არის, ხო, მხედარი ვერ მიდის იქ თავისთავად, ხო, ვერ გადავა ამ პოზიციაზე, იმიტომ რომ მას აი ეს ქუჩა არ არის მისთვის უსაფრთხო და არსებობს აი ვთქვათ მეორე გზა, რომლითაც შეიძლება მივიდეთ. ნუ აქ შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, ვერ მიყვანონ, რაღაც ვერი გატარებენ, მაგრამ აი რამდენი სხვაც არ უნდა გააკეთონ, მეტწინად ყოველი სქის გაკეთება ცდილობენ უსაფრთხოდ. და იშვიათი შემთხვევაა, რომ მათ გაიარონ ბავშვებზე გასვან. რა თქმა უნდა, ნახეთ ზოგიერთი თემა, მე გაჩვენეთ ახლა იმას ზოგიერთი მერე და მერეა, ვთქვათ, შემოსული, იმიტომ რომ პირდაპირ თემას არ მიეძღვნება, აი მაგალითად, თუნდაც ეს საკითხი, გავიარეთ, გადავედი სხვა თემაზე, კიდე გადავედი სხვა თემაზე და მე უბრუნდები და იქ როცა მინი პარტიას ვათამაშებ, უკვე გავლინდათ რაღაცა ეტაპები და ეს კვლავ ახსოვთ და იყენებთ. აი ეს მეხსიერებაზეც, რიშიც უნდა გვესაუბრა სამიზნები. წეღან ვთქვი, აღნიშნე, აი ნახეთ, გაუცველი ფიქრი. პირველი, ხო, სამიზნე წეღან ჩვენ ვნახეთ, შემოდის და ეხლა უკვე უნდა იყოს სამიზნე, მაგრამ გაუცველი ფიგურა. ხო? ეს რა მნიშვნელობას აკეთებს დაუცველი ფიგურა და თანაც შემდგომში უნდა იყოს როგორ შექმნას, ხო, ამ სამ გაუცველ ფიგურაზე მოკარეს. უსაფრთხოდ, კვლავ ვიმეორებ და თავს ვუსვამ, რომ უსაფრთხოდ. მაგრამ აი ეს სამიზნეების აღმოჩენა უკვე, ხო, იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, რომ ამან ჩვენ ძალიან დიდი სამუშაო ფაქტიურად აი აქვე შეგვასრულებინა იმ ტაქტიკებში, კომბინაციებში, რომელიც შემდგომში ხდება. და ბავშვებსაც ეს აი პირველი სამიზნეების, ანუ ლაპარაკიც არის, რა შეიძლება იყოს სამიზნე და ასე შემდეგ, ამაზეც ვისაუბრებთ. და აი შემდეგ. ნახეთ, აი ახლა უკვე მე გაჩვენებთ პოზიციას, რომელიც არ გვხვდება ფუტბოლში, უბრალოდ მე დაულაგებ და ბავშვი ვუთხარი, რომ შექმნით მუქარა, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ ეს პოზიცია ეგრევე არ დამილაგებია, როგორც ეს გაიარეს და შემდეგ დაულაგე, არა, ეს გარკვეული პერიოდის მერე დაულაგე, სხვა საკითხების გავლით, მაგრამ მე უბრალოდ მიულაგე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ აი ეს გათამაშება სწორედ ამ ყველაფრის შედეგი. ნახეთ დაახლოებით, აი პოზიცია. და ვეუბნები უბრალოდ შექმნით მუქარა და სვამ. პირველი ლაზიერი არ შექმნა. არ გამოვეცა, იმიტომ რომ ნახეთ მარტო ლაზიარხანშიც გართო სხვანაირად შეგვიძლია შექმნათ მუქარა, მაგრამ მე არ ვლაპარაკობ იმ დაღმა და ესეთ იმებზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ ვნახოთ როგორ შევარ იმას მუქარას. არ გინდა რაღაც ლაზიერი ფიშვი, ლაზიერი ფიშვი, ლაზიერი არ შექმნა. ეს პირველ რიგში მიუთითებს იმ დაფის აღქმას, როგორ აღიქვამენ ესეთი დაფის. და წეღან ვთქვი კიდევაც, რომ აი შორს სროლული ფიგურები საოცარია როგორ გადაადგილებიან დაფის. და კიდევ უფრო გამაოცარ შემდგომში შავების პასუხი. რომ შეცდომა ანუ ცხადია დაუცველი, მაგრამ დააკვირდით შავების პასუხს. ეტრი ბევრი. არც B6, არ საერთოდ სხვა სხვა გააკეთოს და დატოვოს. სიმართლე გითხრათ, ამას რო ვუყურებდი, თავიდან ძალიან ბევრი კითხვა გამიშლა, ვერ ვგებოდი რა ხდებოდა, მაგრამ ნახეთ შემდგომ როგორ გააგრძელდა თამაში. შემდეგ ლაზიერი ჟ აშ7 პაიქსი. პასუხი მეყოფის ა6 და ეს შედის ლაზიერი აშ7. აი ნახეთ უბრალოდ შედეგი. მე არ ვიცი, აი ახსნა ძალიან მიჭირს ბევრი საკითხი თავიდანვე აღნიშნე და ერთ-ერთი ეს გახდა. როგორ გააკეთა, რო ვთქვათ, აი მაგალითად რაღაცა რომელიმე შემთხვევით აშკარად ჩანს, რომ გააზრებულა თამაში. აშკარად ჩანს, რომ ყოველი ნაბიჯი ფაქტიურად არ გაჩნდა. რატო კეთდება და დამაინტერესა რა თქმა უნდა და მე ამაზე ვფიქრე. აი მაგალითად რატომ იყვებდი ლაზიერი ჰ6? ეს განპასუხა? მე რო დავინახე დაუცველი, რომ შეგვიმიორებ და სწორედ და მივეყარე ეს სული ასე რომ ვერ დაინახა. თან ლაპარაკია 5-6 წლის ბავშვზე თქვენ წარმოგიდგენთ. შავების პასუხი ეტლი ბერვას. სხვა მე რო ლაზერხანში ძალიან ერთმა ბერმა გამოაკვირვა, მეთქი ეტლი ბერვა, რანაირი. ნუ და ეს არის უსაფრთხოების შედეგი. თქვენ წარმოგიდგენთ, დაინახა რა მუქარა, დაინახა რომ საფრთხეა და დაიცვა. ნუ დაცვა, როგორც წესი, ხო, აი ჯერ კიდევ იმდენად არ არის ვთქვათ,. ბოლომდე გავნებოთ საკმაოდ მშობლო, მაგრამ უკვე დაწყებული ვარ ეს თემაც რაღაცა ეს გათამაშა. და აი ეგეთი ბევრი შემდეგ ან არც 6 არა. არც რო წყდება ეხლა ბავშვი შეიძლება წავიდეს, შეიძლება ახუთი წავიდეს, არ ვიცი, ნებისმიერი სხვა შეიძლება მოვიდეს ბავშვი და გააკეთო რა. ეტლიბება. და ლაზერი ჯერ ერთი მეორე დაუცველი იყო ამის მერე კი მესმის შეიძლება ლაზერი ჰაშორი წავიდეს და ეტლს დაიმუქროს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს რომ ის ქმნის მუქარას. თან ნახეთ საიდ იყო, ერთი კუთხიდან რაღაცა მეორე კუთხეში ქმნის მუქარას. A6. პასუხი. ნუ დაიცვა იმან ამის მიზანი. და ლაზერი აშუქებდა. საოცარი გათამაშებაა და აი აქ უკვე მივხვდი რომ ამ პროგრამას ნამდვილად აი შეუძლია ისეთი შედეგის მოტანა, რაც აქამდე მე წარმოქმნილი მქონდა. მოდით ეხლა გავყვეთ ნელა-ნელა და აი ნახავთ კიდევ ჩვენ მსგავს გათამაშებებს. აი თავად შემოდის თავდაცვა და აქ შეჯები და გეტყვით, რომ პირველი რამაც ავიჯე კითხვა თავდაცვაზე, რატო თავდაცვა ბავშვმა ჯერ შახმატი არ იცი რა, როგორც წესი აქამდე ჩემ მოსწავლეებს მაგალითად შახმატიც არ ჯერ ქონდათ ნანახი და რა ვიცი, ყველა ყოველთვის შახმატს აკეთებდი კითხვა, რა თავდაცვა, რი თავდაცვა ჯანახი. ამ დროს აქ მე შახმატამდე უნდა ვასწავლო ერთ თამაშს. და ნუ ცნობილი იყო და აი ეხლა დიანა რო საუბრობდით ამაზე, პირველი სადაც აი ცოტა პრობლემებშობდი და გულახდილად ვიტყვი, ხომ არ ჯობს კითხვა რომ მაინც შახმატი ვასწავლო და მერე ვასწავლო ეს თავდაცვა. მაინც ეს მქონდა, იმიტომ რომ რთულია, ხუთი წლის ბავშვს მოსცემი და თან ის მეთოდიკა რო ხდება ეს თავდაცვა, ჩამოუხარიბე, გადაიცი, მოთხოვე რომ გააკეთო, ნუ რა ვიცი, თითქოს წარმოუდგენელია ეს პროცესი და არც მინდოდა რომ დავიწყო, მაგრამ კვლავ შევჯდით იმაზე, რომ თუ ჩვენ ეს დავარღვიეთ და გადავედით, ვთქვათ, ისე იმ ძველ ვერსებზე, მაშინ დღისთვის ეს ყველაფერი. და ფაქტობრივად იძულებული გავხდით, რომ დავაწყოთ ამაზე მუშაობა. მანქანები არ გაძლევს, სხვათა შორის ეს მასალა არ გაძლევს საშუალებას, ეს თავდაცვა. მე ამან ძალიან დამაინტერესა, რომ არ გაძლევს საშუალებას, რომ რაღაც აი ისე რაღაც ძველ იმას მიუბრუნდეთ, ჩაყროთ რაღაცა გადმოიტანოთ თუნდაც იქიდან და გამოიყენოთ და არა, ესე არ არის. ნამდვილად საჭიროა, რომ ასე მივყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ ყოველივეს და ეს გაწერილია რაც არის. აი ცოტა ეს მომენტი არის, ხო, აქ უფრო მეტად ჩანხერებში რო ქცევით, ვიდრე მანამდე, იმიტომ რომ როცა ჩვენ ჩვენი მეთოდებით ვასწავლით და ყველა გამოცდილება გვქონდა, განთავისუფლებული ვიყავით, არ ვიყავით ესე შეზღუდულები და აქ კიდე ამბობს უცებ, ამ კომფორტზე უარი უნდა თქვა, გადმოხვიდე და დაიწყო აი ამ ჩარჩოებში მოქცევა და მიყოლ ამ ყველაფერს. ეს უკვე ვფიქრობ საკმაოდ ესეთი რთული პროცესია, მაგრამ ნუ შეგვიძლია ეგეთ ერთი წე თქვენ ნახეთ და კიდე ნახავთ ნამდვილად ხის ამ ყველაფერს. აი რამდენად რთულია ამ საკითხის ნახვა და რა მიზნებს ემსახურება მისი ამ ეტაპზე გაცვლა. ნახეთ, მე არაერთ მწუხართან მქონია ამაზე საუბარი, ვისაუბრია რა ჩვენ ერთმანეთში საუბრობთ და ყოფილა ესეთი შემთხვევებიც, რომ იცით მაინც ჭადრაკის მიზანი შახმატია. მაინც ჯობია, რომ უფრო მეფე დავანახოთ. ჯობია, რომ ორნამენტებები მეკეთებო. მე ნამდვილად ვეთანხმებოდი ამას და ორი აზრი აღარ არსებობდა თავისთავად, მაგრამ აი როცა უკვე ამ ყველაფერს ჩავღრმავდი, მერე მივხვდი, რომ თლად ესეც არ არის. და აი გუშინაც ძალიან საინტერესო იყო მაყურებელს, რომ იმ შახმათამდე უნდა მივიდეთ. ნახეთ, აი მთავარი ეს გზაა, როგორ მივდივართ შახმათამდე. იმიტომ რომ ის რომ შახმათია, ის რომ ესე იგი ჭადრაკი მთავარი მიზანია და ასე შემდეგ, ეს ცხადია, მაგრამ აი როგორ მივალთ აქამდე? ხო, რა გზა უნდა გავიაროთ, რა არის ეს, რა პროცედურები, იმიტომ რომ ბავშვმა უნდა აი კი არ აკეთოს, სრულად უნდა შეგრძნოს რა არის შახმატი. მოხდებით, აი სრულად უნდა ესმოდეს თუ რაზეა აქ საუბარი. ცხადია, ამ დროს თავდაცვის გარეშე ლაპარაკი შეიძლება. აი დავიწყოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ გზას, საიდანაც ლაზერი აკეთებს შახმატს და აი აქედან სადაც უკვე თავდაცვა. ესე იგი, პირველ რიგში იქნება მუქარა მეფეზე, ხო? მოდით შევთანხმდეთ, რასაც კავშირი ფიჭს, ხო? მაგრამ ფიში ბევრნაირი შესაძლებლობა არსებობს აქ. აი მაშინაც იყო აქ საუბარი, რომ ჯერ მეფე, ხო, მისი. ეს აი არ შეგვიძლია სად აქვს ეს თავისუფალი ნიჭები, ხო, სად გადმოედინება ესე, ანუ აქ მეფეულია შეისწავლი, გასაგებია, მაგრამ მუქარის გარეშე, ფიშის გარეშე.